Levan Khabeishuma, Naționalul Mozdraobis, თავმჯდომარეობის არჩევნებში საკუთარი კანდიდატურა წარადგინა. Მისი თქმით, გადაწყვეტილება რამდენიმე მეტრიანი კონსულტაციების შემდეგ მიიღო. Როგორც თავად ამბობს, იღებს გამოწვევას, რათა დაბრუნდეს ძლიერი აქტიური ნაციონალური მოძრაობა და რეალური უკომპრომისო მებრძოლი ოპოზიცია პოლიტიკაში. Ამასთან Khabeishvili Mikhail Saakashvilis ჩანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით შტაბის შექმნის ინიციატივითაც გამოვიდა. Შეგახსენებთ, ნაცმოძრაობის წევრმა Ირაკლი ნადირაძემ 9 ნოემბერს განაცხადა, რომ პარტიის რეგიონული ლიდერები შიდა პარტიულ არჩევნებს ითხოვდნენ, რაც მათ შორის ახალი თავმჯდომარის არჩევას გულისხმობს. Პოსტზე ნიკა მელიასთან ერთად საკუთარი კანდიდატურები დააყენეს გიორგი ჩალაძემ და გიორგი მომლაძემაც. Ამ გამოწვევას ვიღებ არა ვინმე საწინააღმდეგოდ, არამედ ნაციონალური მოძრაობის გასაძლიერებლად. Ვიღებ გამოწვევას, რომ დაბრუნდეს ძლიერი, აქტიური ნაციონალური მოძრაობა და შესაბამისად დაბრუნდეს რეალური უკომპრომისო მებრძოლი ოპოზიცია ქართულ პოლიტიკაში. Მიმაჩნია, რომ ყველა სიტუაციიდან საუკეთესო გამოსავალი არის არჩევნები და შიდა პარტიული დემოკრატიისთვისაც, ქვეყანაში შემდგომ პოლიტიკური კულტურის განვითარებისთვისაც, პოლიტიკური პროცესის გასანჯასაღებლად კარგი პროცესია. Თავარია მოქმედმა პერსონებმა, რომლებიც იღებენ მონაწილეობას ამ საინტერესო პროცესში, პროცესი არ გადააქციონ კომიკურად, ან არ მისცენ ცუდი სახე. Გასაგებია, რომ ადამიანი, როდესაც განცხადებას ავრცელებს, რომ გადადგა, რომ ვაკანტური გახდა ადგილი, ვადამდელი არჩევნები ჩანიშნეს პარტიაში, რომ დაიწყოს ეს პროცედურა, მაგრამ ეს ადამიანი ჯერ ისევ თავმჯდომარეა და ამ გუნდის მეორე ნაწილი ამზადებს თავმჯდომარის არჩევნებს და ეს თუ ჯანსაღია, ამას ჩვენი საზოგადოება შეაფასებს.